ალო მობრძანებისთვის. Მე მგონი ყველაზე საინტერესო თემა რაც ბოლო ორი დღის განმავლობაში ზღერს ეს არის გიორგი მარგალაშვილის ინტერვიუ ორტაზე. Ჩემის აზრით ეს იყო ძალიან პოზიტიური ინტერვიუ, ძალიან მნიშვნელოვანი ინტერვიუ საქართველოს ესეთი მაღალი მთავრობის ხელმძღვანელს არ ჰქონია ესეთი შესაძლებლობა რომ მიემართა ათობით მილიონობით რუსულენოვან მოსახლეობას. Ეს იყო ერთ-ერთის ინიციატივა, რა თქმა უნდა, გარკვეული ხელშეწყობითაც და ზუსტად ის გზავნილები, რომელიც იქნა გაჟღერებული, ეს არის გიორგი მარგველაშვილის არჩეული პრეზიდენტის მიდგომა ზოგადად, ანუ კონფრონტაციული ტონიდან გადავიდეს ჩვენი ურთიერთობა რუსეთთან, ასე ვთქვათ, დიალოგის რეჟიმში და ძალიან მნიშვნელოვანია ამაში ის რომ რეალურად ჩვენ ფიქრობთ რომ ის განწყობა რაც იქნა ასახული ამ ინტერვიუში და პასუხებში გარკვეულწილად ასახავს უმეტესწილად უფრო სწორად ასახავს ქართული საზოგადოების განწყობას ზოგადად თუ იმ სიტუაციაში როდესაც ჩვენ გვაქვს ეს პიკი ურთიერთობის რუსეთთან როდესაც 2008 წელი ომი იყო ფაქტიურად ნეგატივის პიკი ეს სიტუაცია უნდა გამოსწორდეს ჩვენ ამ რეჟიმში უბრალოდ ვერ ვიქნებით ვერ ვიარსებებით ეს საქართველოს უსაფრთხოებისთვის, ეკონომიკური განვითარებისთვის თუ ზოგადად არსებობისთვის სერიოზულ საფრთხეს წარმოადგენს და აუცილებელია ამ დაძაბულობის მოხსნა. ამაში ჩვენ გვერდზე გვიდგას ჩვენი დასავლეთის თუ სხვა პარტნიორი ქვეყნები. მნიშვნელოვანია რომ აღმოსავლეთ ევროპის აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტის წინ როდესაც საქართველოს აქვს პერსპექტივა გახდეს ევროპის ასოცირებული ხელშეკრულების შემომწერი ქვეყანა. Maximaluri sababi ar miște taravi, se miște srori aurat, sakartvelom, is evropuli gza rats aichia, zarmatebit gaiarus, rogorc es knas, aghmosavlet evropis tu baltijis kvernebi. Shesabamisad, fikrobt ro am thvalsazrisit am intervjum tavisi, ese vtkvat, pirveli nabidji kide gadadga, chven fikrobt ro titon ganzqoba rats iqo da is rogorc gavida intervju garkveul pozitivze ari damqarebuli. Მე სამწუხაროდ მინდა ხოლმე ჩაოფასო ის არასერიოზული შეშემთხვევაში ან არასწორი შეფასებები, რომელიც მოყვა იმ კონკრეტულ გამონათქვამებს თუ იმ გამოთქვამებს, რომელიც მათ ვერ გაიგეს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ თუ კარგად დააკვირდებით გიორგი მარგველაშვილის საპროგრამო გამოსვლები იყო ეს თუ სხვა ინტერვიუები, ის მუდმივად ლაპარაკობს იმ პრობლემებზე, როგორც არის ოკუპაცია, ის როგორც არის რუსეთთან დაძაბულობის ფონი, მავთულხლართები, ჟენევის პროცესის აუცილებლობა და იმ სირთულეებზე, რომელიც ასახავს ფაქტიურად ჩვენ დღევანდელობას რუსეთთან მიმართებაში. ჩვენ დავიპოვეთ ჩეხების წერტილები რუსეთთან. ახალად არჩეული პრეზიდენტს ამის უნარი აქვს. მას ზუსტად მოლოდინის საერთაშორისო თანამეგობრობის არის ის, რომ ამასრულებულ ხელისუფლებასთან ერთად პრეზიდენტის ოფისი იქნება გამოყენებული ზუსტად იმ საგარეო პოლიტიკური ბიზნესის მისაღწევად, რომელიც რეალურად ვერ შეძლო წინა ხელისუფლებამ, ამიტომ რეალურად თავის პოლიტიკით გაკვირწევად ჩიხუმდგომარეობა შეეყვანა ქვეყნის საგარეო პოლიტიკა, მაქსიმალიზმი, რაც ახასიათებდა ზოგადად წინა ხელისუფლებას, რეალურად არ მუშაობს საერთაშორისო პოლიტიკაში. ჩვენ გვეუბნებოდნენ, რომ იქნება ეს რუსეთი, დასავლეთის ქვეყნები თუ ჩვენი პარტნიორი ქვეყნები იმაზე მეც მოგცემდნენ, ვიდრე ჩვენ ეს გვეგონა, მხარდაჭერის სახით თუ რუსეთის, ესე ვთქვათ, დამოკიდებულების სახით. ამიტომ რეალურად ჩვენ უნდა ყველა გზა ვიპოვოთ იმისთვის, რომ ეს პრობლემები გარკვეულწილად გადავიდეს სულ სხვა ჩარჩოში და სულ სხვა მიმართულებით წავიდეს, რასაც ჰქვია დაძაბულობის მოხსნა. და ამ თვალსაზრისით მინდა გითხრათ, რომ გიორგი მარგველაშვილი და მისი ადმინისტრაცია იქნება საგარეო პოლიტიკური უსაფრთხოების თუ ეკონომიკური კავშირების დამყარების თვალსაზრისით მთავრობასთან ერთად ძალიან აქტიურად იმუშავებს იმისთვის, რომ ჩვენ მივიღოთ გაცილებით უკეთესი პირობები ქვეყანაში განვითარებისთვის, პერსპექტივა ევროპული განვითარებისთვის, დაახლოება ნატოსთან და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, დაძაბულობის მოხსნა რუსეთთან და იმ შეხების წერტილების პოვნა, რომელიც საშუალებას მოგცემ ჩვენ ყველაზე რთულ თემებთან, როგორც არის ჩვენი ქვეყნის ოკუპაცია, ჟენევის პროცესის ფარგლებში რეალურ პროგრესს მივახციოთ. ასე რომ დრო არის ამისი, ზუსტად ამისთვის არის არჩევნები დემოკრატიულ სახელმწიფოებში
რომ ის პერიოდი რომელიც აქვს გიორგი მარგველაშვილს გამოიკანოს მაქსიმალურად იმისთვის რომ ეს პრობლემები გადაწყდეს ხოლმე შემთხვევაში დაისახოს გზები და ესეც მინდა გითხრათ რომ გაკვირწილად ჯალსაღი პროცესია ძალიან რთული თემა ძალიან სენსიტიური თემა და ჩვენი ოპონენტები აუცილებლად ვთქვათ თავის კონკრეტულ შეხედულებებს გამოხატ თუ ეს იქნება სერიოზული ჩვენ ხოლმე ამას მივესალმებით და ვიქნებით დიალოგის რეჟიმში მაგრამ ახლა თუ იქნება ის ეპიტეტები და შეფასებები რომელიც ზოგადად არასახელმწიფოებრივია და უბრალოდ პიროვნულ ანტიპათიას ასახავს, ალბათ ჩვენ მოგვიწევს ამის ფაქტიურად ესე ვთქვათ გატარება და საქმეზე ვიქნებით კონცენტრირებული. ასე რომ ეს იყო ისაც მე მინდოდა მეთქვა თქვენთვის, რაც შეეხება ამ კონკრეტულ ინტერვიუს და თუ კითხვები გაქვთ, გვიდისეთ გიპასუხოთ. Ისე და მოდი დავიწყოთ იქიდან რომ როგორც წესი პროცედურულად უნდა მიიღოს მოწვევა. აქედან დავიწყოთ. მეორე რომ ჩვენ მივეჩვიეთ წინა პერიოდში რომ არც ერთი თემა განხილვადი არ არის, ამას არ ეთყობა პრეზიდენტ სააკაშვილი, ამ რეჟიმიდან უნდა გამოვიდეთ. ეს დისკუსიები არის. რა თქმა უნდა ჩვენ არ გვინდა რომ ფაქტის წინაშე დავდგეთ. ამაზე პირველ რიგში არის საუბარი იმ თვალსაზრისით რომ რამდენად ეს ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე იქნება მნიშვნელოვანი. Var moxte zedmeti politizatsia. Ari sakmanisi dro minda gitvat sanam olimpiada vtkat daiqeba da chesabamisad es diskusia ikneba chven nakhavt ra tsinapirobebi ikneba ra garemoebebi ikneba realuad zalyan rtuli situatsia rusetan zalyan ber kvaqanas artis problemebi rusetan chven upom zime da rtuli situatsia go rusetan da ratkomanda amis ar gatvalisineba artar sheireba da arts moxteba აქედან გამომდინარე ჩვენ იმ გარემოებს გავითვალისწინებთ, იმ ფონს გავითვალისწინებთ, რომელიც იქნება. იმედი გვაქვს, რომ გარკვეული წინსვლა იქნება, იმისთვის რუსეთმაც გარკვეული თავის კეთილინება აჩვენა საქართველოსთან მიმართებაში და ზოგადად რეგიონში ეს არ არის საქართველოს პრობლემა მეცხუმეთ და ძალიან ბევრი ჩვენი მეზობელი ქვეყანა ზუსტად იგივე რეჟიმში ფიქრობს, რომ ეს უსაფრთხოების ესე ვთქვათ მატრიცა დარღვეულია. კავკასიის რეგიონში და მნიშვნელოვანია, რომ ეს გართულება ამ უყვეს და ამ თვალსაზრისით რა თქმა უნდა ეს არის ოლიმპიადა, ეს არის სპორტული გონიზება. ჩვენ სპორტსმენებს აქვს განწყობა ძალიან ძიმე ფონზე რომ რეალურად თავის წვლილი შეიტანონ ამ ოლიმპიურ საქმიანობაში. და რა თქმა უნდა თავრობის ერთ-ერთი ფუნქცია არის რომ თუ იქნება ფაქტი რეალურად ჩვენ უნდა მივიღოთ განწყობილება, გავითვალისწინებთ ყველა პირობას, მათ შორის საზოგადოების განწყობასაც კი. ასე რომ მე მგონი ეს თემა იმი როგორც იტყვიან ძველი რომაელები, დინარე უნდა გადაკვეთო მაშინ, როდესაც მიუახლოვდნენ ასე. არჩეულმა თო ამჟამინდა და დიახ. ეცეთ არის, მე ვფიქრობ, რომ ეს თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა საქართველოსთვის. რეალურად ჩვენ აღმოჩნდით იმ ფაქტის წინაშე, რომ გარკვეული კანონმდებლობის კაზუსით თვითონ ბიძინა ივანიშვილსაც, რომელიც სულ და ხორცით ქართველია, ჩამოართვეს მოქალაქეობა და მე ვფიქრობ, რომ კანონის ესეთი უაპელაციო მიდგომა გარკვეული სირთულე გამოიწვია. ჩვენი მოქალაქეები, რომლებიც ცხოვრობენ საზღვარგარეთ, რა თქმა უნდა, მათ აქვს ლოიალობა, ჩვენ მათ უნდა გაუფრთხილდეთ. და ეს იქნება კონსტიტუციის და კანონის ფარგლებში, თუ საჭიროება იქნება რომ შესაბამისად იქნას ჩვენს ხრივ გარკვეული რეკომენდაციები, რომ არ დავკარგოთ, ესე ვთქვათ, ის განწყობა, ის ლოიალობა და ის ადამიანები, რომელსაც შე შემთხვევაში პასპორტი შერჩათ და არ აქვს საშუალება რომ საქართველოში იცხოვრონ, ჩვენ მათ უნდა გაუფრთხილდეთ და ამ თვალსაზრისით ის ორმაგი მოქალაქეები, რომელიც იყვნენ საქართველოს მოქალაქეები და მათ თავის ნებით, მაგრამ გარკვეულწილად გამრემობებიდან გამომდინარე მიიღეს მოქალაქეობა სხვა ქვეყნის. ფიქრობ, ეს არის ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი თემა და არ დაგიმალავთ, რომ ჩემი შვილიც აღმოჩნდა არაქართველი. იმიტომ ჩემთვის ეს იყო ძალიან სერიოზული გავლენა. ადამიანი, რომელიც სწავლობს ქართულ სკოლაში, აქ დაიბადა და დედა ამერიკელია და აქედან გამომდინარე ატომად ჩათვალეს, რომ ის არ არის ქართველი. ამიტომ საკუთარ თავზე გამოცხადდა მინდა გითხრათ ეს და ჩემთვის ეს ხო ცოტა გაუგებარი, მაგრამ ალბათ ეს თემა მოგვარდება მინდა გითხრათ.
Cita, me tavidan bolomde koncentrerebuli var, rogoc chveni gundi Georgi Margulashvilis administratsiis dakomplektebaze. Karkvoli sirtulebi ari ik, imito ro rogoc mogaseneba tsina administratsiam qualaperi gaaketa imistvis. Rogoc normalur situatsiashi, rodesats ari administratsia, romelits ari tsina khelisufleba da konkretuli ideologiuri tu pironnuli faseolobebit funktsionirebs. Normalur situatsiashi administratsiis zali didi natsili modis prezidenttan ertad da midis prezidenttan. Atunci când s-a jucat romohele, vom avea cei mici au bine arătat politicul, pat matosa zis cu tăiere cu neșerceule bie. Chiar am văzut megobre bizarie, ne compiți iradi administrație, știi, mai imediat macro, că n-ar da cu tebe situația, de ce trebuie să sabotajez regimul și am ucis. Dar mă zic metoda din negela paragut ametaps. Ai sări niște lovani ro, mohte se perturat administrație, gardam avoli etapze, ce am ocalit beva, mi-ți spui vreunul să se amintesc tu ce am obzat, tau să fac teli rigi teme din drog, mă găsesc nebă tu arahar, heli sucleba și teli rigi informații, mă ce n-ar agapta, am să mușe o regim și arahar, am itom ce n-ai amazivat orientare, a ce e heba, titon tauro bistulebas, ce am competențe este, n-am duhat sildeva, mă gam, ce am leti, am ghitat, rogam din are Irakli, Aribașulis, Pirone Bidan, da, im probleme bine, romelic cu aranășit gaz, albă ticneba, zusta de set cuat, ședegebze orientire bulu midgom. Arar panacea, rovigața, i costauroba și toare costauroba și ikneba ședege, cargo vada, atcomandat cu aranășit deba, s-a serum, am midgom de agam din are, ikneba, zogadat sakmianubat armartului, magam concretul informația, samatul ministris dato, bagantavis, plăbișe să mai ar club da. Albat titanul ar clube n-am ieșit să cumi uite de aici că am congresul gând să dau biserica mea jos. Chem Ministrii stau de vorbă, politicii stau de vorbă. Este coaliție, s-a ceva ne, atunci când este catalizat nebunul ikneba, mi-am dat gita că trebuie să stau realist, ahla ceva președintis, administrații, sta complexe, dar zalen seriozul, am ucane biste naše, da, odgă biciu endem, nici nu l-au nero președintis funcția, nu m-a să-ți cuia sahem, ci că meta urilor militari, armat general, sagare o politică și usap tu ebis. Garanti da sva temebi იყოს სწორად ჩამოყალიბებული, იმიტომ რომ როგორც მოგესალმებით კონსტიტუციურობით ფაქტობრივად ახალ ინსტიტუტის ჩამოყალიბებაში ვიგებთ მონაწილეობას. Ასე რომ ამ ორი განმავლობის გათვალისწინებით ის რომ მნიშვნელოვანია რომ საპოლიტიკო გუნდი შეიკრას გიორგი მარგულაშვილის გარშემო და ის პოტენციალი რომელიც აქვს გიორგი მარგულაშვილს როგორც პრეზიდენტს გამოვიყენოთ მაქსიმალურად და მეორე ეს იქნება რა თქმა უნდა კოალიციის პოლიტიკური გადაწყვეტილება თუ ვინ მიაჩნიათ მან დრო უნდა იყვნენ საგარეო პოლიტიკის წარმართველი. Am etapă mai rog să-ți cauți un mai asară în aeri problema poliția sara ops, să rom, te scoasă ops, să gătui tot asta, să rom, adu belu euro, ce am zis picut. Pia. Mă gândesc că țara politică a zogat de două săptămâni pe arii, s-a scolat și am dat condes calculul scenariului, am dat arebul. Am tot să zrușesc pe sapciu arsebops, prezidentan, romelic pactul a sapciu pe șefa se vede prevenții, pe nebodaca a bulii. Cien ar lua paracotat, hipotetul sapfeze, ce lua paracotat, ce lua sapfeze, nu cien cu ala mea că gami s-a dat, orietă s-a dat, le knebodă tu manam de, amitom cien ratmonda. Vicne bi dialogi s regimshi maximal urat, magram chventvis zalem mishnolovania ro igos bzaob. Amashe viknebo chartuli sakhamtsipo aparati zalem didi natsili da zustad sakhamtsipo metauri ziritadi funktsia isa ro ams gavs saptkhebi tavidan navtsio da az ver mokhta 2008 tsels faktivrat situatsia zustad ikamde mevida ro realurat tsina khelisopoma ver shezlo am protsesis gachereba svadasva subyekturi te obyekturi mizis gamo da zustad es aris is rats
რეალურად აღმოჩნდა სერიოზული პრობლემა ქვეყნისთვის და არა მარტო კონკრეტული რამოდენიმე ადამიანისთვის მარტო გუნდში. შესაბამისად, ჩვენი საქმე ზუსტად ეს იქნება, საფრთხეების შეფასება, მუშაობა მათ პრევენციაზე, ჩვენ პარტნიორებთან თუ პირდაპირ დიალოგის რეჟიმში იქნება ეს ოკუპირებული ტერიტორიებიდან თუ სხვა და ამ თვალსაზრისით მეტი სერიოზულობა და მეტი პროფესიონალიზმი არის საჭირო და ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით, რომ ეს იყოს სწორად წარმართული. ასე რომ მე შემიძლია გითხრათ, რომ არაფერმის გავსი ჯერჯერობით მოსაუბრები არ არის, მაგრამ ჩვენი ვალია, რომ ამაზე ყველაფერზე ვიფიქროთ. მათ შორის იმ ექსპერტებთან ერთად, რომელიც რეალურად ამაზე არიან კონცენტრირებული, არა ყველაფრის ექსპერტებზე, არამედ ის ადამიანები, რომელიც თავის კვლევით ცენტრებით თუ თავის გამოცდილებით თავის წილ შეიტანენ და ამ თვალსაზრისით შეიქმნება პრეზიდენტთან გარკვეული საკონსულტაციო საბჭოები, რომელსაც ამაზე გვექნება განაშერა საუბარი. ძალიან დიდი მადლობა მაკითხვის, იმიტომ მართლა ამაზე მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის აგრო პოლიტიკის იქნება თუ ზოგი საფრთხოების თუ ეკონომიკური პერსპექტივის თვალსაზრისით ჩვენ რეალურად ვფიქრობ სხვა ესეთ განსაკუთრებული არ აქვს. მინდა გითხრათ, რომ ვილნიუსის სამიტი არის ესე ვთქვათ პირველი ნაბიჯი საქართველოს ევროპასთან ინტეგრაციის კუთხით. მინდა გითხრათ, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროა, რომელიც, იმიტომ ჩვენ რეალურად 17-მდე არანაირი საშუალება არ გვაქვს, რომ რაღაც აქტიური მონაწილეობა მივიღოთ ამ პროცესის დაგეგმაში. საგარეო საქმეთა სამინისტრო მუშაობს თავის მაქსიმუმზე, ნახავთ რეალურად ეს მაქსიმუმი რა იქნება, რამდენად მივიღებთ იმ შეხვედრებს, რომელიც აუცილებელია ქვეყნისთვის ზუსტად იმ ეტაპზე, რასაც გვემილნიუსში ამ ოხრების შეხვედრების ჩატარება, მაგრამ მისც მინდა გითხრათ, რომ ყველაზე აქტიური ფაზა დაიწყება ზუსტად ვილნიუსის სამიტის შემდეგ. მინდა შეგახსენოთ, ეს არის ფოლდოფოლ პარაფირება და შემდეგი ერთი წელი ჩვენ აქტიურად ვიქნებით თავრობასთან ერთად ჩართული ზუსტად იმ ოხრი და მრავალხრი ფორმატებში, სადაც საშუალება გვეძლევა, რომ საქართველო წარმოჩინდეს როგორც ის ქვეყანა აღმოსავლეთ ევროპის, როგორც თვითონ ევროპა მიცა ამის დეფინიცია, რომელსაც აქვს პერსპექტივა ევროკავშირში გაწევრიანები და ეს არჩევნები, რომლებიც ჩატარდა წელს საპრეზიდენტო, რაც ნებისმიერი საერთაშორისო დამკვირვებლის თვალსაზრისით შეფასდა როგორც სამაგალითო პოსაბჭოურ სამყაროში და ზოგადად დემოკრატიულობის პრინციპებიდან, პროცესებიდან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო ამ კუთხით. ჩვენ ასევე დიდ ყურადღებას მივაქცევთ ეკონომიკური განვითარების კუთხით რა პერსპექტივების დასახვას და პოლიტიკური პროცესის სწორად წაღვანა. მოგესალმებით, საქართველოს შედის ზუსტად იმ პოლიტიკურ სივრცეში, რაც არის მეტწილად ევროპული, ანუ საპარლამენტო მართველობა, პრემიერ-მინისტრი, ძლიერი პრემიერ-მინისტრი და პრეზიდენტი, რომელიც არის სახელმწიფოს მეთაური. და ზუსტად სახელმწიფოს მეთაურის ერთ-ერთი ფუნქცია იქნება, რომ თავრობასთან ერთად გადაინაწილოს ისე თქვა ის ფუნქციები, რომელიც ჩვენ საშუალებას მოგცეს ვილნიუსის შემდეგ რეალურად მომავალი წლის სექტემბრამდე მოვახდინოთ ხელშეკრულების ხელმოწერა, როგორც იქნება ეს ავაჭრო მიმართულებით, იქნება ეს ვიზების ლიბერალიზაციის მიმართულებით და ჩვენ ეს ყველაფერი გვინდა იმისთვის, რომ რეალურად ჩვენ ყველამ ვიგრძნოთ ის იკეთე, რომელიც შეიძლება ზუსტად აი ამ ხელშეკრულების ხელმოწერიდან იქნება ავაჭრო თუ ვიზის უვიზოების მიმოსვლასთან დაკავშირებით გარკვეული ნაბიჯების გადადგმის თვალსაზრისით. ასე რომ მე ვფიქრობ, საქმე ძალიან ბევრი იქნება, თუ ეს არ იქნება ვილნიუსის სამიტზე შეხვედრები. ეს არაფერს არ ნიშნავს განსაკუთრებულად, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ იქნება მთელი წელიწადი, რომელიც რეალურად ჩვენ საშუალებას მოგცეს ორხრივ ფორმატში შეხვედრები გამართოთ. ასე რომ მე ვფიქრობ, საინტერესო წელი გვალის მათ ყველაფერს. მოლაპარაკებები და რა თქმა უნდა, ამაზე კონსულტაციები მიდის მთავრობაში თვითონ, იმიტომ საგარეო საქმეთა სამინისტრო ამ მიმართულებით დიალოგის რეჟიმშია ჩვენ პარტნიორ ქვეყანასთან. მოვლენებს არ მინდა გაუსრო, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ეს ვიზიტი შედგება აუცილებლად. მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ზუსტად
17 მოხდა ინაუგურაცია.